საშემოდგომო ეტაპის მეოთხე ადგილოსანმა ცხინვალის სპარტაკმა შეკრება 3 იანვარს დაიწყო. გუნდში მიდის დაკომპლექტება, ყავს ბევრი ახალწეული ფეხბურთელი. ჩვენი პრინციპი არის, რომ თქვა, რაც შეიძლება სატურნირო ხელში ზევით ვიყოთ, ვიბრძოლოთ თაზე, როგორ გამოგივებს, ნახავთ ისე, რომ ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენ ფეხბურთელებს. 17 იანვარს ცხინვალის სპარტაკმა სახელი შეიცვალა. ამერიდან გუნდი ცხინვალის სახელით ითამაშებს. კლუბის ხელმძღვანელობას გაუჩნდა იდეა, რომ გუნდს დარწმუნებოდა ცხინვალი. საფეხბურთო კლუბი ცხინვალის ცხინვალი. იმიტომ რომ ჩვენი მიზანია ევროტურნირებზე გასვლა და გვინდა ევროპას და მთელ მსოფლიოს დააფიქსიროთ ევროპასა და მთელ მსოფლიოში კიდევ ერთხელ რომ ცხინვალი საქართველოა. გუნდში მნიშვნელოვანი საკადრო სიახლეებია. ცხინვალი დატოვეს გიორგი თექთურმანიძემ და მერაბ გიგაურმა. გიგი იოსელიანი და დათო დარციმელია კი უნგრეთში ისინჯებიან. ახალწეულები არიან თემურ მარკოზაშვილი, დავით იმედაშვილი და ნიკა ჯიშკარიანი. ამიკავშირდნენ სპარტაკიდან ბატონი კახა კაჭარავა და მურთას შელია, დავილაპარაკეთ და შევთანხმდით, მინდა მადლობა მოუხადო პირველ რიგში, რომ გამოთქვეს სურვილი და დამიძახეს გუნდში. და მე მაქსიმალურად ვეცდები, რომ გავამართლო მათი იმედები. კაი გუნდია პირველ სეზონზეც, კაი შედეგი ჰქონდა, მე-4 ადგილზე არიან და მოხარული ვარო დავემატე ამ გუნდს და შევეცდები ყველანაირად გავამართლო იმედები. ცხინვალმა უკვე 3 საკონტროლო შეხვედრა გამართა. რუსთავის მეტალურგთან 4-0 მოიგო, სიონთან 2-1, ხოლო საბურთალოსთან 1-3 დამარცხდა. დაქტოვა რამოდენიმე ფეხბურთელმა, მაგრამ ჩვენ დაგვემატა ახალგაზრდა ფეხბურთელები, საკმაოდ ძლიერი ფეხბურთელები და იმ კონდიციებში, რაც ავკრიფეთ პირველ წრეში, ჩემი აზრით შევინარჩუნებთ კლუბი და მე მგონი უნდა მოუმატოთ კიდევაც. გუნდი 28 იანვარს თურქეთში გაიმგზავრება და 4 საკონტროლო მატჩს ჩაატარებს.